Cristiano Ronaldo, Saudi Arabiei საფეხბურთო კლუბ Al Nassr-ისგან შეთავაზება ოფიციალურად მიიღო. Როგორც ცნობილი სპორტული ჟურნალისტი Fabrizio Romano სოციალურ ქსელში წერს, ამჟამად წინადადება განხილვის პროცესშია. 37 წლის ფეხბურთელს Al Nassr-ი კონტრაქტის 2025 წლამდე გაფორმებასა და სეზონში 200 მილიონ ევროს პირდება, რაც ფეხბურთში რეკორდული შეთავაზებაა. Აღსანიშნავია, რომ Saudi Arabiei კლუბი Ronaldo-ს ტრანსფერზე ზაფხულშიც აქტიურად მუშაობდა, თუმცა მაშინ პორტუგალიელმა ევროპაში დარჩენა არჩია. Შეგახსენებთ, Cristiano Ronaldo Manchester United-ი დაახლოებით 1 კვირის წინ დატოვა. United-დან წასვლას წინ საკმაოდ მძიმე პერიოდი უძღოდა, რაც პორტუგალიელ ფეხბურთელსა და კლუბის მთავარ მწვრთნელ Erik ten Hag-ს ასევე წითელი აშმაკების ხელმძღვანელობასთან ურთიერთობის გაფუჭებაში გამოიხატა.